მეშვიდე საუკუნიდან მოგოლებული ჩვენ წელთა რიცხვამდე ჩრდილოეთიდან მცირე აზიას შემოესიან კიმერიელთა მომთაბარე ტომები. ამ დროს ქართველი ტომები ცხოვრობდნენ როგორც წინა აზიაში, ისე ამიერკავკასიაში და ამ შემოსევების შედეგად, როგორც ჩანს, ქართველთა საცხოვრებელი ცენტრი ინაცვლებს ჩრდილოეთისკენ. მოდიოდნენ ქართველი ტომები, მესხთა ტომები და გზადაგზა ტოვებდნენ თავის სახელწოდებებს. სამცხე მაგალითად, ესე იგი სამესხე. ცხეთა, ესე იგი მესხთა. ქართლოსი მოვიდა ადგილსა მას, სადა შეერთვის არაგვი მტკვარსა და განვიდა მთასა ზედა, რომელსაც ეწოდები სარმაზი. და პირველად შექმნა სიმაგრენი მას ზედა და იშენა მუნ სახლი. მოკვდა ქართლოს და დაფლეს იგი თავსა ზედა ქართლისასა, რომელსაც ეწოდება არმაზი. და შემდგომათ ამისა ცოლმან მისმა აღაშენა დედა ციხე. შემდეგ კი მცხეთოსი დარჩა საყოფელთა მამისა და მანვე აღაშენა ქალაქი შესაკრებელსა შორის მტკვრისა და არაგვისასა და უწოდა სახელი თვისი მცხეთა. გვესაუბრება აკადემიკოსი ანდრია აფაქიძე. გამრლელო, თუ კი მოხვალ შენ და მე ვიცი რომ შენ მოხვალ აქ, იცოდე რომ მე ვარ კიროსი აქემენიანთა გვარიდან, ქვეყნის დამპყრობი და თურმე რა ცოტა ყოფნის ადამიანს. აქემენიანებმა შექმნეს ირანის უზარმაზარი სახელმწიფო ხმელთაშუა ზღვიდან ინდოეთამდე. ეს იყო ამაყი მეომარი ხალხი. შესანიშნავად ორგანიზებული არმიით, დამწერლობით, საკუთარი რელიგიით და ძალიან მაღალი ხელოვნებითა და კულტურით. მეცნიერები თვლიან, რომ ეს სახელმწიფო ძლიერების, სახელმწიფო რელიგიის, იმპერიის სიდიადის გამოხატული ხელოვნება და ამიტომ ცოტა ცივია, სიმბოლური. აი ამ პერიოდში, ცოტა უფრო ადრეც კი ხმელთაშუა ზღვაზე, იმ დროს როცა საბერძნეთში იქმნებოდა ქალაქი სახელმწიფოები, პოლისები, აი როგორი ხელოვნება იყო. ლაღი, ფერადოვანი, თავისუფალი, ხასიათების გამომხატველი ხელოვნება, მრავალფეროვანი, შესანიშნავი პლასტიკის გრძნობით. თავისუფალი ხელოვნება, დემოკრატიული. ეს კი ირანული ხელოვნება. ამ დროს მთელი აღმოსავლეთი აქემენიდების მოხარკე იყო. აქ თქვენ შეხვდებით ზანგსაც, ბაბილონელსაც, ელამელსაც, მიდიელსაც. სომეხიც არის აქ. ქართველი არ არის. უფლის ციხე. აქ იყო ქართველ ტომთა დიდი გაერთიანების ცენტრი. პლუტარქე წერს, რომ ქართველები არც მიდიელებს ემორჩილებოდნენ ოდესმე, არც სპარსელების მორჩილებაში ყოფილან. და თვით ალექსანდრე მაკედონელის ბატონობაც კი მოახერხეს და აიცილეს თავიდან.
უზარმაზარი აქემენიდური იმპერია ბუნებრივია გავლენას ახდენდა ახლომდებარე ქვეყნებზე და მათ შორის საქართველოსაც კულტურისა და ხელოვნების დარგში. ეს ხანდაკება აქვე უფლის ციხესთან ახლოს არის ნაპოვნი. ციხიაგორის სადაძრო კომპლექსში, რომელიც ჩვენ წელთაღრიცხვამდე ჯერ კიდევ მესამე საუკუნეში არსებობდა. აი ამ შენობაშია ნაპოვნი. ეს კი საკურთხეველია. მართლაც დიდი იყო ირანის კულტურის გავლენა. მაგრამ ქართულმა ხელოვნებამ ბრძოლები იყო სულ ბრძოლის გარეშე არ ხდება ურთიერთობა. ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი იულონ გაგოშიძე. იყო, მაგრამ ამ ბრძოლების შესახებ ჩვენ პირდაპირი ცნობები ჯერჯერობით არ მოგვეპოვება. არ საწერილობით წყაროებში. არა ჩანს ესა. ისე ცნობილია, რომ თქვათ ბერძნებთან ომებში სპარსულ ლაშქარში ქართველი ტომებიც იღებდნენ მონაწილეობას და იმედია დამიჯერებთ, რომ თავისი ნებით არ წავიდოდნენ დარდანელის სანაპიროებზე ქართველები საბრძოლველად. ბერძნული კოლონიზაცია უდიდესი მოვლენა იყო ძველი სამყაროს ისტორიაში, რომელმაც მოიცვა მთელი ხმელთაშუა ზღვისპირეთი და შავი ზღვისპირეთი და აი დღეს მკვლევარები ბერძნული კოლონიზაციის ამტკიცებენ, რომ ეს იყო დიდი მოორგანიზებელი მოძრაობა. იქ სადაც იქნება ბერძნული სამოსახლო, ის ვითარდება როგორც ძლიერი ქალაქი, იპყრობს ირგვლი მდებარე ტერიტორიას და ადგილობრივი მოსახლეობა თუ იქ არსებობს, იმას ან იმორჩილებს, აყენებს დამოკიდებული მოსახლეობის სტატუსში, ან განდევნის იმ ტერიტორიიდან. აი, როდესაც ამ თვალსაზრისით, ესე იგი, ისტორიულ შედარებითი მეთოდით შევისწავლეთ ჩვენ ბერძნული კოლონიზაციის პრობლემა კოლხეთში, დავინახეთ, რომ აქ ვართ ჩვენ სრულიად განსხვავებული ვითარება. ეხლა ჩვენ დასავლეთ საქართველოში ვიმყოფებით, ვანის სატანძრო ქალაქში. მესაუბრება ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ოთარ ლორთქიფანიძე. როდესაც აქ ბერძნები მოვიდნენ, მათ დახვდათ ეს ძლიერი ადგილობრივი მოსახლეობა და მათ ვერ მოახერხეს მისი ვერც აყრა და განდევნა, ვერც დამორჩილება, იმიტომ რომ ბერძნული სამოსახლეობის არსებობის დროსაც ჩვენ მთელ სანაპიროზე ვხედავთ ისეთივე დემოგრაფიულ სიტუაციას, რომელიც იყო წინა მორბედ ხანაში. მარჯვნივ ბერძნული ნივთია, მარცხნივ კოლხური. მარჯვენა ბერძნულია, მარცხნივ კოლხური. კოლხი ორივეს იყენებს. ბერძნულს უპირატესობას არ ანიჭებს. საერთოდ უძველესი მონეტა თარიღდება მე-7 საუკუნის ჩვენ წელთაღრიცხვამდე და აი ჩვენთან კოლხეთში უკვე მონეტა ჩდება მე-6 საუკუნეში. ხარის გამოსახულება რატომ არის მონეტაზე? Ну, а мне შესახებ არსებობს რამოდენიმე აზრი და ერთ-ერთს მოგახსენებთ. მაგალითად არის ცნობა, რომ თითქოს ანტიკურ კოლხეთში მარხავდნენ ხარის ტყავებში. ვესაუბრება ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ვადიმ ლექვინაძე. აი მონეტაზე წაისახა ეს ჩვეულება, ეს წესი. მერმე, აი ხდება ხომ იქ სადაც ბერძნული სამოსახლეები ჩდება, ბერძნული ქალაქები, ადგილობრივი მოსახლეობის სრული ელინიზაცია. ესე იგი, მოსახლეობა კარგავს თავის თვითმყოფადობას და იძენს ბერძნულ იერს. და აი ამ თვალსაზრისით თუ შევხედავთ ჩვენ კოლხეთის არქეოლოგიურ მონაპოვარს, დავინახავთ, რომ აი ძველი წელთაღრიცხვის მე-6, მე-5, მე-4 საუკუნეებში ბერძნებმა ვერ შეძლეს რამდენადმე ძლიერი გავლენა ადგილობრივი მოსახლეობის კულტურაზე. აი განსაკუთრებით კარგად ჩანს ეს ოქრომჭედლობაში. ის ფორმები, ის ტიპები, სამკაული იქნება ეს თუ სხვა არა, მდრიდად სამკაული, რა თქმა უნდა, ატარებს წმინდა კოლხურიერს. აი მაგალითად, დი
დიადემები რომ არის ვანში, გრეხილი დიადემები, ის მსგავსი დიადემები კოლხეთის ფარგლებს გარეთ ცნობილი არ არის. მე არის იქ სხივანას აღურეები, რომელიც მხოლოდ კოლხეთისათვის არის დამახასიათებელი. მე არის იქ ესეთი სფეროსებურცაკი დიანის აღურეები, რომელიც აგრეთვე მხოლოდ კოლხეთისათვის არის დამახასიათებელი. მე აი არის ორიგინალური ფორმები და არის ნასესხები ფორმაც. ყველა ამათ ახასიათებს მკაცრი სტილისტური ერთიანობა, შემკულობა ვარდულით, რაც მხოლოდ კოლხური სამკაულისათვის არის დამახასიათებელი. აი ვარდული მრავალ ფურცლიანი როზეც რომ ეძახია დიახ შუბლზე ესაკთ როგორც წესია იმაში რომ წარმოედგინოთ საყურერ გოლი არა და შუბლზე ყოველთვის აქვს ეს ვარდული რაც არის დამახასიათებელი მხოლოდ კოლხური ოქრომჭედლობისათვის და კოლხური სამკაულისათვის აი ბერძნულ სამკაულებზე ეს გაჩნდა მხოლოდ ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე მესამე საუკუნეებში და მე მაქვს ასეთი დაფარული იდეა ვიფიქრო რომ ეს შეიძლება კოლხური ოქრომჭედლობის გავლენით გავრცელდა ბერძნულ სამყაროში ალექსანდრე მაკედონელის ლაშქრობების შემდეგ ალექსანდრე მაკედონელის უზარმაზარი იმპერიის ფარგლებში მოექცა მთელი ძველი აღმოსავლეთი ფაქტიურად და დაიწყო შემდეგ ბერძენ მაკედონელთა დიდი ექსპანსია, დიდი კოლონიზაცია მახლობელი აღმოსავლეთის ქვეყნებში. მაგრამ საქართველო არ მოქცეულა ელინისტური სამყაროს პოლიტიკურ სისტემაში. ალექსანდრე მაკედონელის ეს უზარმაზარი იმპერია წარმოადგენდა სხვადასხვა ხალხების კონგლომერატს, იმ ხალხებისა, რომელთაც ჰქონდა თავიანთი მაღალგანვითარებული, ოდითგანვე არსებული ცივილიზაცია, ამიტომ ვერ შეიქმნა მყარი ერთობა, რომელიც იქნებოდა დაფუძნებული ან ეროვნულ კულტურაზე, ერთიან ეროვნულ კულტურაზე, ან ერთიან სოციალურ-პოლიტიკურ საფუძველზე. ამიტომ ეს იმპერია, ისევე როგორც მანამდე არსებული აქემენიდური იმპერია, რომელიც ასაცავი კონგლომერატს წარმოადგენდა, დაიშალა და იქცა, მაინც გაიმარჯვა ეროვნულმა საწყისმა. შემდეგი ცნობა დაკავშირებულია ფარნაოზის მოღვაწეობასთან. აღმართა კერპნი დიდი ცხვირსა ზედა არმაზისასა ფარნავაზმა და დადვა სახელი მისი არმაზ. მაშ რომ მოკლედ შევაჯამოთ, ქართლოსი იწყებს მშენებლობას ამ მთაზე, განაგზობს მისი მეუღლე ქართლოსი იკრძალება აქ მთის წვერზე, შემდეგ იწყება მშენებლობა მისი ძის ამ ცხეთოსისა, რომელიც აშენებს ქალაქს არაგვისა და მტკვრის წყალშესაყართან და ბოლოს არმაზის მშენებლობას ხელს კიდებს ფარნაოზი მეოთხე საუკუნის ბოლოს და მესამე საუკუნის დასაწყისში. ამრიგად ქართულმა საისტორიო წყარომ საკმაოდ მწყობრი სურათი მოგცა ჩვენ ისტორიული ქრონოლოგიური თანმიმდევრობა მშენებლობის სხვადასხვა საფეხურების. ამ მუსიკაში გამოყენებულია ხუთი უძველესი ქართული ფერფლი. კომპოზიტორ ნოდარ მამისაშვილის აზრით, ამ ხუთი სხვადასხვა ეპოქაში შექმნილი ფერხულის ერთდროული ჰარმონიული ჟღერადობა შესაძლებელია მხოლოდ ერთიანი ქართული ეროვნული ძირის გამო. სიღრმეში გაიხედავ თითქმის. სწორედ ამ ფერხულით მივდივარ თვარის საკულტო სიმღერად. აი ეს არქაული ხასიათი აი ამ სიმღერამ შეინარჩუნა დღევანდლამდე. ძალიან საინტერესოა, რომ აი მეორე მისი კონტრასტული სახე, კახური, სწორედ კახეთის სოფელში ჩაწერილი, ასეთივე თვარის კულტისადმი მიძღვნილი ფერხული, რომელსაც ხვათაშორის დღესაც კი შემორჩენილია თვარის ნახევარფორმის ნახაზი, ქორეოგრაფიული ნახაზი, აი ეს არის ინტერესი. ის არაჩვეულებრივი სინაზე და პლასტიკით გამოირჩევა. თვითონ სულიად სხვა სამყაროა. აი მე ახლა გამოვთიშა. აი ნახე, ახლა ისმის მხოლოდ და მხოლოდ აკადემიკოსი გიორგი მელიქიშვილი. იმერი სამეფოს წარმოქმნისა სავარაუდებელია აი სირიაზიაში მცხოვრები ქართველი ტომების გარკვეული აქტიური მონაწილეობა აი ამ
პროცესში ამ სამეფოს წარმოქმნის პროცესი. იბერიის სამეფოს დია. აი მითუნ დაიხსნას ის რომ და სწორედ აი მცირე აზიიდან ხეთიზირებულ ქართულ ტომებს უნდა მოეტანა იბერიის ცენტრში მცირე აზიული ხეთური სახელებით პანთეონის მთავარი ღმერთების თავანის ცემა. ფარნავაზი, როდესაც ის ქმნიდა სახელმწიფოს, ერთ-ერთ პირველ ქართულ სახელმწიფოს, ის ეთყობა მუდმივ მცნებებს და მუდმივ ფუნდამენტს ეძებდა და აი სწორედ ის მელოდია ჰანგი, რომელიც თურმე ასე ტრანსფორმაციას განიცდიდა მთვარის ღვთაებიდან დაწყებული, კულტიდან დაწყებული, შემდეგ ქრისტიანულ კულტში გადავიდა. დღემდე თურმე სასიმღერო მელოდიათ არსებობს ჩვენთან, არა? აი ფარნავაზმა ამას მიაქცია ყურადღება, როდესაც მან იდეოლოგიაზე დაფიქრდა ის, არა? მან მოიტანა და დადგა არმაზის კერპი, ქანდაკება, რომელიც იყო ხეთიზირებული თვარის ღვთაება. პროცესს ეს გერონტიკი პროცესი ძალიან კარგად თავს თავის ეროვნულ ინგეში ნათქვამი რომ ერთს რომელსაც შინაგანი იმპულსები არ აქვს ერთიანობისაკენ მეც გაერთიანება შეუძლებელი და ეს შინაგანი ერთიანობა რომელიც აი ამ სიმღერებს გააჩნდათ აი ამ ფერხულებს გააჩნდათ მე თქვა ამ შემთხვევაში ეს იმპულსი გამოვიყენე და უშოთ ელექტრონულ მუსიკაში გაერთიანებისათვის არა და მეფე ფარნავაზმა ამ შემთხვევაში აი ეს გაერთიანების იმპულსები იგრძნო და ის გამოიყენა აი ამ სახელმწიფოში საინტერესო ის არის მომენტი ეს მათალე გას არც მისი მოგონილი არ არის არსებობს ფარნავაზმა განავრცო ენა ქართული ქართსაშინა და შექმნა მწიგნობრობა ქართული. ასე გადმოგვცემს ქართლის ცხოვრება. მანვე ფარნავაზმა ისეთ რაიონებად დახო საქართველო, რომელიც დაყოფა დღესაც ძალაში. ქართლი. კახეთი. გარდაბანი ჯავახეთი სამცხე ემო ქართლი სამშვილდე არგვეთი მართალია არ შედიოდა ფარნავაზის სახელმწიფოში, მაგრამ მის უფროსობას ცნობდა. თიულეთი. მიღმა ღრუბლებს იქით და ოკლარჯეთი იტალიის გაერთიანების შემდეგ რომის სახელმწიფომ მიმართა თავისი აგრესია ჯერ აფრიკის ჩრდილო სანაპიროზე სადაც გაანადგურა კართაგენი შემდეგ სარდინია კორსიკა და შემდეგ ესპანეთია იყო როდესაც გაბატონდა დასავლეთ ნაწილში ხელთაშუა ზღვისა, შემდეგ უკვე აღმოსავლეთისკენ იბრუნა. დირი აქ გადმოვიდა ჯერ მაკედონიაში, რომელიც
დაიპყრო, დაიქვემდებარა, შემდეგ დანარჩენი ბალკანეთის ნახევარკუნძული, ხოლო შემდეგ უკვე გადმოდის აზიაში, ამარცხებს სელევკიდური სირიის მეფეს და თავის გავლენას ავრცელებს აზიაში, ხოლო უფრო გვიან იგი ხელთ იგდებს პერგამონის სამეფოს, რომელიც ტერიტორია ხდება პირველი პროვინცია აზიის პროვინციის სახელწოდებით, რომელიც გახდა უკვე პოსტი, თავისებური პლაცდარმი, საიდანაც ის თავის ექსპანსიას უფრო აღმოსავლეთით ავრცელებს. აქ ხდება იგი სწორედ პონტოს სამეფოს წინააღმდეგობას და მისი დაძლევის შემდეგ აი მთელი ცირი აზია, სირიის ტერიტორია, ვიდრე ევფრატამდე აღმოჩნდა რომის სახელმწიფოს ფარგლებში და მისი პოლიტიკური გავლენის ქვეშ. ხოლო 65 წლის გაზაფხულზე შედის იბერიაში. ქართლი ამ დროს ცენტრში მდებარეობდა, ამიერკავკასიისა მას სტრატეგიულად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და აი ხდება რომაელთა შემოსვლა ქართლში. ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ნოდარ ლომოური. პომპეუსი მოულოდნელად მიადგა დედაქალაქს, მეფეს შეეშინდა, აქ წინააღმდეგობის გაწევა გადავიდა მდინარის მარცხენა ნაპირზე, საკუთრივ დაბა მცხეთაში, დაწვა ხიდი. როგორც ჩანს, აი ასე მოდიოდა ეს ხიდი, ყველაზე ვიწრო ადგილი იყო და ამიტომ ყველაზე მოსახერხებელი ხიდის დაწეკეთება. პომპეუსმა როცა არმაც ციხე აიღო, მერე ტყვრის მარჯვენა სანაპიროს გაყვა და აოხრა მთელი ქვეყანაო და დაიპყრო, მაგრამ ხიდი გაყვა. მაშინ ეს პარტიზანული ბრძოლები მაგრამ არა, არა, მაგაზე არ არის არაფერი, აოხრაო ეს ქვეყანა და მერე როდესაც შევიდა, აი გადავიდა ამ ხიდზე უკვე და არაგვის ხეობაში შევიდა, აი იქო მეფეო კი მთებში გაიქცაო, მაგრამ უბრალო მეომრებიო განაგძობდნენ ბრძოლას ხეებზე ასულები, ეში დამალულები და სანამ არ გაკაფაო ეს ტყეებიო და არ გადაწვაოს, მანამ არ შეწყვიტეს წინააღმდეგობა. ვერ მოუხერხა და მერე როცა უკვე მდინარე დაიკლო, გადავიდა მდინარეზე, შეუტია და მაშინ გამოუგზავნა უკვე მძევლები და ზავით დადო უკვე საბოლოოდ. თან დამოკიდებულებაში შესვლა გამოიწვია არაჩვეულებრივი გამოცოცხლება და განვითარება სავაჭრო ეკონომიური ურთიერთობისა. ასევე საკმაოდ ინტენსიურად შემოდის ამ დროს რომაული კულტურაც. დიდიახშების რეზიდენციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაგებობა ანტიკური ხანის აბანოა. ტიპიური რომაული აბანო იატაკქვეშური გათბობის სისტემით. დასასვენებელი დარბაზი, შემდეგ საცეცხლური, ცხელი აბანო, თბილი აბანო და ცივი აბანო, ასეთი თანმიმდევრობით არის განლაგებული აბანოს ნაწილები. აკადემიკოსი ანდრია აფაქიძე. აი ახლა ჩვენა ვართ ცხელი აბანოს პირველ სართულზე, სადაც განლაგებულია სისტემა კალორიფერების, მრგვალი აგურებისაგან და ოთხკუთხა აგურებისაგან გამოყვანილი სვეტებისა. ანავიღოთ ძალისას კომპლექსი. აი დიდი როგორც ჩანს სამეფო ქალაქგარეთა რეზიდენცია იყო, იმ დონეზე მოწყობილი, რომ გვერდით ამოუდგება რომის საიმპერატორო ვილებს. ერთბაშად გაახსენდება კაც ვილა ადრიანა რომთან, რომ არის ადრიანეს ვილა თავისი ძალიან საინტერესო ტაძრით, საინტერესო სასახლით და აბანოთი, რომლის იატაკი ასე მდიდრული, ნამდვილად ანტიკური, კულტურისათვის შესაფერისი მოზაიკით არის დაფარული. საინტერესო წარწერა აღმოჩნდა, ბერძნული წარწერა. აქ განვისვენებ მე, ავრელიუს აქოლისი, ხატვართ უხუცესი და ხუროთ მოძღვარი, ჩემი მეუღლით ბევრა ზურია თურთ, ვთხოვ ყველა გამვლელს, ყური უგდონ
ჩვენ საფლავს. Არავინ დაკრძალონ ჩვენთან ერთად, ვინც ამ თხოვნას დაარღვებს და შემდეგ კრულვა მოყვება ჩვეულებრივი ფორმულა წყევლისა და კრულვის. ეს თანამდებობა ამ დროს სხვა ქვეყნებში არ არსებობდა, რომშიც კი. მხატვართა ხუცესის თანამდებობა რო გაჩენილიყო, მანამდე ძალიან დიდი ტრადიცია უნდა ქონოდა ჩვენ მშენებლობისა და ისორეთ ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნიდან ჩვენ გვაქვს ძეგლები აქ ბაგინეთზე, გვაქვს ძეგლები თვითონ მცხეთაში და შემდეგ მის გარშემო აქ სამადლოზე აღმოჩენილი, ნასტაგიში აღმოჩენილი, ცოტა უფრო დასავლეთით კასპისკენ ციხია გორას ბწყინვალე ძეგლები გაითხარა. ყველაფერი ეს ძალიან კარგად ებმის ერთი მეორესა და ქმნის ასეც უწყვეტს განვითარებას მშენებლობის ხელოვნებისა ძველი ქართლის ტერიტორიაზე. პეტიახშების რეზიდენციის ნაწილია და ბუნებრივია, რომ მათი კართან დაკავშირებულია ბანოა. ქრონოლოგიურადაც სწორედ წარწერები და სხვა მასალა ადასტურებს, რომ ამავ დროისა პეტიახშების სამარხების, რომ არ არის გამორიცხული აქ ასპარუკის, ასპარუკსაც ებანავა და აი წარწერიდან კარგად ცნობილ სერაპიტასაც კი. ესე იგი რა გამოდის? ახალ კულტურას ეზიარენ იბერიელები და მგონი ეცვლებათ სურვილები, გემოვნებაც ეცვლებათ. იქნებ ტრადიციაც. C'est la voix d'un chagrin tout neuf, la voix de l'amour morbide, la voix d'un pauvre fugitif, la voix d'un noyé qui fait plouf. ენობს სურვილი იყო ფრანგი. დავეძახო ფრანგულ კულტურას, ვისწავლო ფრანგული სიმღერები, ვისწავლო ფრანგული ენა და თქვა რომ მე ვარ ფრანგი. პროფესორი მალხას აბდუშელიშვილი. ეს რა ნიშნავს რომ მე ჩემს მამა პაპას წარმოშობაზე შემიძლია ჯვარი გადავუსვა? არ შემიძლია. რომელიმე კრიმინალისტი, ანთროპოლოგი მე დამენტკიცებს, მე წარმოშობით ქართველი ვარ. მე თუ კარგად ვთქვი ჩემი სათქმელი, მე სულ იმას ვამბობ, რომ წარმოშობის თვალსაზრისით ჩვენ ანთროპოლოგია გვაძლევს საფუძველს. რაც შეეხება ეთნიური შეგნების თვალსაზრისით, ეს ენაზეა, კულტურაზეა დამოკიდებული, ბოლო ზოგადად ადამიანის სურვილზე. ამას ერთ ლაბარაგი იყო იმის შესახებ, შეუძლია თუ რა ქართველმა თავისთავად ფრანგად ჩათვალოს? თქო, უნდა შეუძლია, თუ მას ასეთი სურვილი აქვს. მაგრამ ხაზგასასმელია ის გარემოება, რომ საქართველოში ჩვენ ელინისტურ რომაული კულტურის შემოსვლას კი ვადასტურებთ, მაგრამ ეს სრულებითაც არნიშნავს იმას, რომ ის ხდება აქ გაბატონებული წამყვანი და მისი ხვედრითი წონა ძალიან მაღალი იყო. ლაპარაკა ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპზე ქართლის სამეფოს განვითარებაში, როდესაც ქართლი წარმოადგენს ფაქტიურად მახლობელ აღმოსავლეთში ისეთ ძლიერ სახელმწიფოს, რომ ტოლს არ უდებს არც რომს და არც პართიას. ეს არის საუკუნის 30-იანი 60-იანი წლები, როდესაც ქართლის ტახტზე, ანუ იბერიის ტახტზე ზის ფარსმანი, ფარსმან მეორე არის ჩვენი ანგარიშით ეს, ხოლო ქართულ წაროებშიაც არის მისი ხსენება ფარსმან ქველის სახელწოდებით. ახლა რა არის ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესო, რომ ის არა მარტო დამოუკიდებელ პოლიტიკას ატარებს, არამედ ის ხშირად რომის საწინააღმდეგო პოლიტიკურ აქციებსაც კი დგანს. და რომ ჩვენ აქ არაფერს არ ვაჭარბებთ, აქ თუნდაც ის არის მნიშვნელოვანი, რომ ამის შესახებ ჩვენ ცნობები გვაქვს სწორედ ლათინურ და ბერძნულ წყაროებში. ელიუს სპარტიანეს აქვს პირდაპირი ცნობები იმის შესახებ, რომ ფარსმანი, მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე სცადა ადრიანემ მისი რომში ჩაყვანა, არც ერთხელ მას არ ეახლა. როგორც გითხარით, ის
სტრუქტურულ აქციებსაც კი ატარებს. აი თანამედროვე აჭარის ტერიტორია დაახლოებით აღმოჩნდა ქართლის მეფის ხელში, ესე იგი ქართლი შეიჭრა რომაულ სამფლობელოთა შორის, ფაქტიურად რომაული პროვინციის საზღვრებში და ეს ადგილი დაიკავა და გასასვლელი მოიპოვა შავ ზღვაზე. შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 135 წელს ფარსმან მეორემ გადმოიყვანა ჩრდილოეთ კავკასიიდან ალანები, ანუ ოვსები იგივე, და შეუსია ისინი რომაულ პროვინცია კაბადოკიას, არმენიასა და მიდიას, ანუ პართულ პროვინციებსაც. და საჭირო გახდა საგანგებო ღონისძიებების მიღება, რომ ესენი უყუებდოთ აქედან, ხოლო ადრიანემ ვერაფერი მოუხერხა ამ შემთხვევაშიაც ფარსმანს. და უფრო მეტიც, პართიის მეფე ადრიანეს თხოვს, შენი მოკავშირეა და შენი ქვეშევრდომია და დასაჯო, არც ამას აქვს ძალა, რომ ამას მოუაროს. რატომ ჭირდებოდა ეს აქცია? ეს აქცია ჭირდებოდა იმიტომ, რომ ამითი ჯერ ერთი ის თავის საზღვრებს აფართოებდა, უკანახევინებდა როგორც რომს, ისე პართიას და იმ ტერიტორიებს, რომელიც მას ჭირდებოდა იკავებს. და რასაკვირველია, ახლა ეს სახელმწიფოც როგორც ყველა ძველი სახელმწიფო ტერიტორიების გაფართოების ან ნადავლისა და ტყვეების მოპოვებით იყო დაინტერესებული და ამას აკეთებდა. მაგრამ ეს მგონი ჩვენ ისე საქართველოს ტერიტორიები იყო, იბერიის ნაწილობრივ კი, კერძოდ გავიდა ჭოროხის აუზში და ოდესღაც სომხეთის მიერ მიტაცებული კლარჯეთი დაიბრუნა, გუგარეთი დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში მისი დაიბრუნა და როგორც ჩანს აღმოსავლეთშიაც ალბანეთის დასავლური ოლქები შეუერთა ქართლს. აი სწორედ ადრიანე როგორც ჩანს არ ცნობდა ამ დაპყრობებს და ამითიც აიხსნება მათი ასეთი დაძაბული ურთიერთობა. მაგრამ აი უკვე შემდგომი იმპერატორის დროს, ანტონინე პიუსის დროს, ფარსმანი რომში ჩადის. ფარსმან იბერიელი მეუღლესთან ერთად რომში ჩავიდა, ანტონიუს პიუსმა გაუდიდა მას სამფლობელო, ნებადართა კაპიტოლიუმში მსხვერპლი შეეწირა, მისი ცხენოსანი ქანდაკება ეინალიონზე, ანუ იგივე მარსის მოედანზე დაადგმევინა. მართალია ის ქანდაკება რომში დღეს აღარ დგას, მაგრამ ნაპოვნია დაფა წარწერას. დაუყურებდა ფარსმანის, მისი ვაჟის და სხვა წარჩინებულ იბერთა სამხედრო ვარჯიშობას. ეინალიონის, ანუ მარსის მოედანზე ცხენოსანი ქანდაკების დადგმა ეს იმდენად მაღალი პატივი იყო, რომ ამის გაკეთება შეიძლებოდა მხოლოდ იმპერატორის ტოლფასოვანი პარტნიორის და არა ვასალის მიერ. ისე რომ ფარსმანი რომში ჩავიდა როგორც იმპერატორის თანასწორ უფლებიანი მოკავშირე, მისი თანასწორ უფლებიანი გვირგვინოსანი და არა მისი ვასალი. დასუსტებული სახელმწიფო დაემხო და მის ნაცვლად ირანში ხელისუფლება ხელთ იგდო სპარსულმა დინასტიამ სასანიდებმა, რომელთაც მესამე საუკუნის 20-იან წლებში გაერთიანეს ირანი უკვე ახალი სახელმწიფოს სახით. სასანიდების ირანი მნიშვნელოვნად განსხვავდებოდა პართიის სახელმწიფოსაგან, რამდენადაც ეს უფრო ცენტრალიზებული სახელმწიფო იყო, ამავე დროს უფრო აგრესიული. პირველმა სასანიდებმა შეძლეს სახელმწიფოს გამტკიცება როგორც შინაგანი რეფორმების, სამხედრო რეფორმების გზით, ამავე დროს საერთო იდეოლოგიის, ესე იგი ერთიანი გაბატონებული რელიგიის დაწესებით. ეს იყო ეგრეთ წოდებული ზარათუსტრას რელიგია, ზოროასტრიზმი, იგივე მაზდიანობა, იგივე ცეცხლთაყვანისმცემლობა, რომელიც გადაიქცა აი ამ იდეოლოგიად, ამ დაპყრობით გზაზე შემდგარი ირანის სახელმწიფოსი. და ეს ირანის სახელმწიფოს გაძლიერებამ სრულიად შეცვალა პოლიტიკური სიტუაცია.
ინიციატივა გადავიდა ახლა უკვე ირანის ხელში, რომი იძულებული არის მთელი რიგი მარცხების შემდეგ თანდათანობით უკან დაიხიოს, ამიერკავკასიაში, კერძოდ სომხეთში, ჯერ კიდევ მესამე საუკუნის მეორე ნახევარში შაბურ პირველის დროს მკვიდრდება ირანის ბატონობა და როგორც ჩანს უკვე ამ დროს ქართლიც ექცევა გარკვეული გავლენის ქვეშ. საუბრება აკადემიკოსი თამას გამყრელიც. ცნობილი არის, რომ აი მემატიანისის ცნობა ლეონ დიმოველისა, რომ ფარნავაზმა შექმნა წიგნობრობა ქართული და აი ეს ცნობა ერთგვარად ეწინააღმდეგება, თუ შეიძლება ითქვას, დებულებას იმის შესახებ, რომ ძველი ქართული ასომთავრული ანბანი უნდა იყოს ქრისტიანული ეპოქის პროდუქტი. მე არ გამოვრისხავ შესაძლებლობას იმისას, რომ ძველი ქართული ასომთავრული ანბანის შექმნამდე, რომელიც ქრისტიანული დამწერლობა არის, ქრისტიანული ეპოქის და ქრისტიანული კულტურის მიერ მოტანილი, რომ გამორიცხული არის საქართველოში რაღაც წერითი სისტემის არსებობა, რომელსაც მე შეიძლება პირობით არქაული ქართული წერითი სისტემა ვუწოდო. არ არის გამორიცხული ასეთი წერითი სისტემის არსებობა, მაგრამ ის სისტემა, რომელსაც ჩვენ დღეს ვიცნობთ ასომთავრული სახელწოდებით და რომელზედაც წარწერები მხოლოდ ქრისტიანობის მიღების შემდეგ არის აღმოჩენილი, ეს სისტემა უნდა იყოს შექმნილი უკვე ბერძნული დამწერლობის საფუძველზე მეოთხე საუკუნის შემდგომ, ან მეოთხე საუკუნეში, ყოველ შემთხვევაში ქრისტიანობის მიღების შემდეგ. ახალი ანბანის, ახალი დამწერლობის შექმნა გულისხმობს იმ ენის ძალიან ღრმა ცოდნას და დაუფლებას, რომლისთვისაც იქმნება დამწერლობა. და მე მიმაჩნია, რომ დამწერლობის შექმნა ეს არის პირველი და უძველესი ნიმუში ენის ლინგვისტური ანალიზისა. ურთულესი პროცესი არის სწორედ გერების გამოყოფა, გერებად დანაწევრება და ამ გერების გარკვეული თანმიმდევრობით დალაგება. ბუნებრივია დაიბადოთ კითხვა ამ თვალსაზრისით, რა მიმართებაში არის სომხური ანბანის შექმნელი მესროპ მაშტოცი, რომელიც სომხურ საისტორიო ერთ-ერთ წყაროში გამოცხადებული არის ამავე დროს ქართული ანბანის შემქმნელადაც. მაგრამ ამავე კორიონის ნაწარმოებიდან მესროპის ცხოვრების შესახებ ირკვევა, რომ მესროპმა არ იცოდა ქართული. ეს ავტომატურად გამორიცხავს მესროპის მონაწილეობას ქართული ანბანის შექმნის საქმეში. ქართული დამწერლობა, რომელიც დადასტურებული არის ჩვენთან ეგრეთ წოდებული ასომთავრული დამწერლობის სახით, წარმოიშვა ქრისტიანობასთან ერთად. ის ქრისტიანული ლიტერატურის წარმოქმნის პარალელურად ქრისტიანული ლიტერატურის საჭიროებისათვის შეიქმნა. ამ უნდა მოგახსენოთ, რომ ამ შეხედულებას აქვს თავისი საფუძვლები, მაგრამ არის აგრეთვე სხვა შეხედულებებიც, რომელთაც აგრეთვე გააჩნიათ საკმაოდ მყარი არგუმენტები, რომელთა ანგარიშის არ გაწევა არ შეიძლება. არის შეხედულება, რომელიც ჯერ კიდევ ივანე ჯავახიშვილის მიერ იყო წარმოთქმული და რომელსაც ძირითადში იზიარებს და ადასტურებს თავისი არგუმენტებით რამაზ პატარიძე, რომელიც თვლის, რომ ეს ძალიან შორეულ წარსულში, ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვის მესამე მეოთხე საუკუნეში წარმოიქმნა ფინიკიურ ბერძნული ანბანის მიხედვით. მაგრამ არის სხვა შეხედულებაც, რომ უკანასკნელ ხანებში სულ გამოთქმული ელენე მაჭავარიანის მიერ, რომელიც გრაფიკული შესწავლით ქართული ანბანისა მივიდა იმ დათქმამდე, რომ იგი არის შექმნილი უდაოდ წინა ქრისტიანულ ხანაში, საკმაოდ ადრე და სპეციალურად ადგილზე ქართული ანბანის შექმნა ვიღაცამ, რომელმაც სულიად ახალი, დამოუკიდებელი ანბანური სისტემა შეიმუშავა. რომელი ამ შეხედულებიდან არის უფრო დამაჯერებელი და სწორე, ამაზე დღესდღეობით გადაჭრილი პასუხის გაცემა ალბათ არ შეიძლება და მომავალი კვლევაზიება და შესაძლოა მომავალი არქეოლოგიური გათხრებიც ალბათ ამ საკითხებს გასცემენ პასუხს. ქრისტიანული კულტურა ერთ-ერთი ფაქტორი იყო
რამაც განაპირობა ერთიანი საქართველოს შექმნა. ვესაუბრება აკადემიკოსი ვახტანგ ბერიძე. აი გონის სიონი ჯერ კიდევ ძალიან ძლავრი შეიძლება ითქვას რა პირველ ყოფილი ძლავრი შენობის დაბეშლებას თო თავის პროპორციებით მასიური ძინა მიწაზე გარტხმული პირველი ძეგლი სადაც უკვე რელიეფები ჩნდება ჯერ კიდევ არ არის ადამიანის გამოსახულება რა მე ზოომორფული თემები ფიცხოველების გამოსახულება არის აქ თავისი ენა აქვს. ამ შემთხვევაში მე საკითხეობას გულისხმობ, მხატვრობასა და ქანდაკებას. თუ ჩვენ ამ ხელოვნებას მიუდგებით ანტიკური ხელოვნების, ანტიკური რეალიზმის საზომით, ან რენესანსული რეალიზმის საზომით, ჩვენს მოგვეჩვენებას შეუსაბამოდ. პროპორციები აქ ის არ არის, რაც უნდა იყოს რეალურად. ანატომია არ არის სწორად გადმოცემული, ტანსაცმელი არ არის სწორად გადმოცემული, ყველაფერი შეიძლება პიროვნებით. ესა არ არის მოცულობა. ბატონო, ბატონო, ბატონო. იმიტომ რომ თვით მიზან დასახულება არის ყოველ შუა საუკუნეების ხელოვნების. თუ ანტიკური ხელოვნება და რენესანსული არის, თქო, ორიენტირებული, ცოცხალი, მატერიალური ხელშესახები ამ ქვეყნიური ადამიანისკენ და საზომი არის, სწორედ ამ ბუნების მიახლოება, თავისებურად გადმოცემა მისი შუა საუკუნეები ხომ ქრისტიანული სარწმუნოება, რომელიც შუა საუკუნეებში ამ ფეოდალურ სისტემასთან ერთად გადამწყვეტი არის, რა თქმა უნდა, იდეოლოგიისთვის, არა? აი ეს ქრისტიანობა სარწმუნოება ხომ ადამიანს წარმართავდა სულ სხვა მიმართულებით, იმ ქვეყნიური, ტრანსცენდენტული სამყაროსთან. ესე იგი პირიქით, რაც უფრო ნაკლებ მატერიალური იქნებოდა, რაც უფრო ნაკლებ ხელშესახები, ეს გამოსახულება მით უფრო მისაღები იყო და წარმოიდგინეთ მით უფრო გასაგები. ახლა შეიძლება ჩვენ უცნაურად მოგვეჩვენოს, მაგრამ შუა საუკუნის ადამიანი, რომელიც შეშვეული იყო აი ამ დარგულ პროპორციების მქონე რელიეფებს, მაგრამ ექსპრესიულ, იმიტომ რომ ეს რელიეფები არის ბრტყელი, მოცულობის გარეშე, მაგრამ ხაზოვანი, დეკორაციული და ექსპრესიული, ამას რომ არის შეჩეული, შეიძლება იმისთვის რომ გეჩვენებინათ, რომელიც ანტიკური მშვენიერი ქანდაკება ჰერმესი თქვა, შეიძლება ვერც გაეგო, ეს უცნაურია. მართლაც საკვირველია. და აი როგორ დაგვირგვინდა ეს ხელოვნება. ან გორგასალი 15 წლისა ავიდა. ესე იგი ვახტანგის მიზანი იყო ჯერეთი დამოუკიდებლობის მიღწევა და მერე კონსოლიდაცია საერთოდ ქვეყნისა. აი ეს პოლიტიკა მისთვის ძნელი იყო, მის განხორციელება, იმიტომ რომ ქართლი უკვე პროვინციად იყო ქცეული ირანისა. მეორე მხრივ ბიზანტიას ქართლის სამხრეთ-დასავლეთი პროვინციები ჰქონდა მიტაცებული. გარდა ამისა, დიდი შემოსევები არის აღნიშნული ჩრდილოეთი და ალანებისა და ჰუნების. საჭირო იყო მასთან პირველ რიგში შინაგანი ძალების კონსოლიდაცია და კერძოდ აი მთის შემომტკიცება. აი ამისათვის პირველი პოლიტიკური აქტი ვახტანგის იყო ჩრდილოეთ კავკასიაში გალაშქრება. რაც მიზნად ისახავდა, აი ამ ზეკარების, ესე იგი კავკასიონის უღელტეხილების ხელში ჩაგდებას და კონტროლს ქართლის მიერ, რომელიც ადრევე ქართლს ეკუთვნოდა, მაგრამ ამ დროს როგორც ჩანს, ეს კონტროლი დაკარგული ჰქონდა. ამისათვის ვახტანგ გორგასალი იყენებს ირანის ლაშქარსაც. იმიტომ რომ აგიმოვასწრებთ, ირანი დაინტერესებული იყო ყოველთვის აი ამ ზეკარების ფლობით, იმორჩილებს ოსეთს და როგორც მთელს აი ამ ჩრდილო კავკასიას, აღმოსავლეთ ჩრდილო კავკასიას. ეს ნუზალის ეკლესიაა ჩრდილოეთ ოსეთში. ქართული ფრესკებია ამ ეკლესიაში. წარწერებიც ქართულია. რესტავრაციამდე ერთ-ერთ კედელზე ლექსი იყო მიწერილი, რომელშიც ოსი გოლიათის, ბაყათარისა და ვახტანგ გორგასლის ორთაბრძოლის შესახებ იყო მოთხრობილი. ვახტანგმა დაამარცხა ბაყათარი და ამით ფაქტიურად ომის ბედი გადაწყვიტა. მაშინ ვახტანგი 16 წლისა იყო.
ვახტანგი გზებს ამაგრებს და ციხეებსაც აშენებს. ხეობებში უღელტეხილებზე. აი ეს ვახტანგის აშენებული ციხეა კასარის ხეობაში. აქვე იყო საბაჟოც. ეს უკვე დვალეთია. ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი დავით მუსხელიშვილი. ამის შემდეგ სუხორის უღელტეხილით შემოდის დასავლეთ საქართველოში. დასავლეთ საქართველო ამ დროს განიცდიდა ბიზანტიის ექსპანსიას. და ვახტანგს როგორც ჩანს, ეს კონსოლიდაცია ისახავდა არა მარტო ქართლის გაერთიანებას, ქართლის კონსოლიდაციას, არამედ მთლიანად მერმინდელი საქართველოს კონსოლიდაციას, ესე იგი დასავლეთის და აღმოსავლეთის გაერთიანებას. ეხლა ჩვენ ნოქალაქებში ვიმყოფებით ეგრისის დედაქალაქში. ზედა ციხე, ქუჯის ციხე. უკვე ფარნავაზის დროს არსებობდა. ეს ანტიკური ხანის აბანოა. ეს მეოთხე საუკუნის ეკლესიის საძირკველი. შემდეგ აქვე სამნავიანი ბაზილიკა შენდება მეხუთე საუკუნეში. ეს კი მეექვსე საუკუნის ტაძარია. ქუჯი ფარნავაზის მოკავშირე იყო. იბერიის მეფე გურგენი და ეგრისის მეფე წათე ერთად იბრძვიან სპარსეთის წინააღმდეგ. და საერთოდ ეს იდეა ერთიანობის აღდგენისა ხან აღმოსავლეთ საქართველოში იბადება, ხან დასავლეთში. იდეა მუდმივია. უბრალოდ ხან ერთია ინიციატორი, ხან მეორე. აი სწორედ ამის შესახებ გვესაუბრება ბატონი ნოდარ ლომოვი. მოგვიანებით უკვე ქუთაისი ხდება იმ ცენტრად, საიდანაც ჯერ ბაგრატი, შემდეგ კი დავით აღმაშენებელი იბრძვიან საქართველოს გასაერთიანებას. ორივე დასავლეთ საქართველოშია დაკრძალული. ბაგრატი ბედიაში, ერთიანი საქართველოს მეფე დავით აღმაშენებელი გელათში. ეხლაც და მითუმეტეს ნაშულა საუკუნეებში ჩვენი თვისთვის დამახასიათებელი იყო მესაქონლეობის ინტენსიური განვითარება. თუ არ არსებობს საკმარისი საძოვრები, საზამთრო, მაშინ არ არსებობს პირველი რიცხვი განვითარების მეცხოვრეობა. და რამდენადაც აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში იალაღებს ეგ თვისაძოვრები საკმაო რაოდენობით არის და საკმაო რაოდენობით შეიძლება მსხვარი გამოიქვეოდეს საქართველოს საერთოდ. ბუნებრივად დადგა საკითხი საზამთრო საძოვრების ხელში ჩაგდებისა. მე ვახტანგის დროს ასეთი რადიკალური ღონისძიება ხდება ის, რომ ალბანეთის დასავლეთ ტერიტორიას ვახტანგი უშუალოდ იერთებს და აქ აარსებს ცალკე საერისთავოს, ჰერეთის საერისთავოს სახელით. შემოსულ ტერიტორიაში შემოდის როგორც ალაზნის ველი, ასევე გვიანდელი ქიზიყის ტერიტორია. ეს პროცესი საბოლოო ჯამში გამოიხატა მთისა და ბარის ეკონომიკური გაერთიანებით, თუ შეიძლება ასე ითქვას. ვახტანგ გორგასლის წინაშე დგება საკითხი უკვე სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს მიტაცებული მიწების შემოერთებისა. მაგრამ საბოლოო დაზვერვებით თავდება ეს კოლიზია და კეისარი უბრუნებს ვახტანგს მთელ სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს მიწებს და თუ კი ვახტანგამდე იბერია ზღვამდე არ გადიოდა, ვახტანგის დროს ისევ როგორც სულ ადრე, ესე იგი როგორც აი გადმოცემდა ფარნავაზის დროს ზღვაზე გადიოდა, მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში იბერიამ ისევ მიაღწია მას შავი ზღვის სამხრეთ აღმოსავლეთ სანაპიროს, როგორც თვლიან მის დროს ქართულ ეკლესიამ მოიპოვა ავტოკეფალობა. ამას ყველაფერსმა შემატება უნიშნულოვანი ღონისძიება ვახტანგისა, ეს გახლა თბილისში გადმოტანა დედაქალაქის. ეს გაპირობებული იყო ეს სწორედ იმით, რომ რამდენადაც ტერიტორია ქართლისა გაიზარდა აღმოსავლეთისკენ განსაკუთრებით, საჭირო გახდა მცხეთიდან აღმოსავლეთით გადმოწევა ცენტრისა და სამისოს შერჩეული იქნა თბილისში. ეს მეთვლი რომ არის გენიალური გამჭირი ხო ვახტანგ გორგასლისა, რომელიც დაამტკიცა შემდგომმა ისტორიამ. თბილისი დარჩა საქართველოს საქართველოს დედაქალაქად და დღესაც მოგესალმებით თბილისია ჩვენი დედაქალაქი.
ეს იყო ერთიანი ეროვნული სახელმწიფოს შექმნის იდეის გახორციელება, რომელიც ვახტანგ გორგასალმა ჩაუყარა საფუძველი. ამგვარი პროგრესული პოლიტიკა ფაქტობრივად არ გახორციელდა, იმიტომ რომ შინაგანი სოციალური და გარეგანი პოლიტიკური ვითარების გართულებისა და გადაჯაჭვის შედეგად ვახტანგი დამარცხდა. მის სიკვდილს მოჰყვა მეფობის დაუფლება ხალხში, ირანის ექსპანსია და აი ეს საქართველოს გაერთიანების პროცესი გადაიდო, შემდეგ არაბების შემოსევის შედეგადაც გადაიდო დაახლოებით სამი საუკუნე. 8 წელიწადი იბრძოდა ვახტანგი თავის ლაშქართან ერთად სპარსეთის არმიაში. და ერთ-ერთი ბრძოლისას, როდესაც მან ალყა შემოარტყა სინთა მეფის დედაქალაქს, მეფე გადმოდგა გალავანზე და დაუძახა. შენ ალბათ დაგავიწყდა ვახტანგ იგავი ყვავისა და ქორის შესახებ. ყვავმა ქორის ბარტყი იპოვა. გაზარდა, იფიქრა, გაიზდება და დამიცავსო. იმან კი თავის ბუნება ვერ შეიცვალა და შეჭამა თავის გამზდელი ყვავი. ვის ემონები ვახტანგ? ეძახდა მეფე. ვისთვის დაუფასებია სპარსელებს სიკეთე, რომ შენ დაგიფასონ? ეს ისტორიული სინამდვილეა თუ ლეგენდა, ეხლა მნიშვნელობა არ აქვს ამას. ფაქტი ის არის, რომ ვახტანგი მართლა სპარსელებთან ბრძოლაში დაიჭრა, როგორც ამბობენ, ღალატით დაიჭრა, შემდეგ კი აი აქ უჯარმაში გარდაიცვალა. სულ 20 წელი არ იყო გასული მას შემდეგ, რაც ქართლში მეფობა საერთოდ მოისპო. და სამეფოს თბილისიდან სპარსი მარსპანი მართავდა. ბუკუნ ტიმარე კარა ჯარე პუშპარინა მაიმ სალეთ